Vai-me. Vai-me. Ეს რა დღეში ჩამიგდა, ეს უბედურები მზათა მაიმანა. გაიღვიძეთ ახლა, გაიღვიძეთ ადექით. კარგი რა, დიდი დაიცა ცოტა. ცოტაცა და დაღამდა უკვე. ადექი შვილო, ადექი. ავდგეთ ხო, ავდგეთ. მიდი. აი მე დედა ეს რა ოჯახში მოხვიგუში ჯამარმაცალეს დღეს ძილი. მომიზნე ეს ხება მონგრეული მოგდუმე მე ჩვენება. ო მონგრეულია ჩემი ცეგრია. ვინმე ეს რა უქნამ ჩემ ბიჭსა, როგორ დამიმახინჯა? ერთი შეხედეთ რას აგამს. რას ლაპარაკობთ ხალბატონო? მე პირადად ახლა უფრო მომწონს, თავიდან უფრო არ მომწონდა. ცემ აზე უხდებოდეს კაც, ეს პირველია. ეს მე ვარ ცუდღეში, მე რა მიქნა ბიჭო, ასმერჯო და ძვალი სისხლ და ჟღვინტი არ ქნილი მაქ ერთმანეთში. ამ ცერთა რა გინოდათ ხიდეს შეხედერა, ხანშემურღამდი ხანის დედა ეს. არა ძმაო, არ ვაპატიებ რა. არც ერთ ცოლი ძმა ეგრე არ უცემდივარ მის დღემში. ერთი ორ ცალ წამით აქებდნენ ხოლმე და სიძე ვინ არის რომ სიძე ვაპატიო. შეგენა ცოლები 100%-იანი ხარ, მართალი ხარ. და ეს სად მოხდის? სად რა ოჯახში ვარ? ირანში ვყოფილი ვარ არჯევნის დასაპირებლად. იქ არ გულახევარ ასე არის ერთი იყო ლიმონგა. შემომიგორეს მეხებში და აბიფეთქეს ვარა. მსგავსად არ მახსოვს მოუნდა აქ სად მოხდი? ეს რა ოჯახია, რას ნაკვია? სნაკვი რა არის ბატონო პარმენ? ერთი ეგტილო მათხოვეთ ხალბატონო თუ შეიძლება. ვაიმე დედა, დედა რა მესია მომდა, რომ მომირჩება ეს ნაბეგვი, მერი აგიხსნით რაც არის. ბიჭო, ირანში იყავ, არჩევნო პაპიარებდი და ეგრე გადაერჩი. არა გატყუებ ახლა, თავიდან გამიყვანე სახშობელად. ხო. ხო და მერე რო ატყდა ეს სროლა, რო ატყდა ლიმონკის ასკოლკამ გაგლიჟეს თოკვი და გამოვარდი გამოვიქეთ. ვიმე, შენც რა ნაწვალები ყოფილხარ შვილო. აბა ხალბატონო, აბა თქვენ ეგა თქვით. არა, ხო, მკლავი კი გიჭრის, მაგარი ხარ. ია, მარტო მკლავი, ის ვარამეში და ნაკლები ვარ. კარგი, გაცო, დაჩერდი, გაცო, გაცო, რა დროს ეგა? იგებ თავარი რინგი, ოქტომბერში არის. იქ რა სიზამ ეგე, ეგ არის თავარი. შენ არ აქნა ეჭი ხვარგი პარება. ოქტომბერში დავაგდებ მაგად ბეჭიანთან. ი, რა სამა, გაცო, ჯერ გადახტი და ჰოპლა, მე მერე დაიძახე. ეს იძახ ხან. ა. ჰოპლა რა ის აიდი. ბალავე შევდიო ეგარა ბატუტაზე. ამინდომა ჰოპლა რა ის აი კიდე რა ქვია. ჰალე ჰოპი. შენ კიდე ჯერა ვერა ხდები როგორი ოქრო და ბაჯაღლო კავსახში. ეხლა ეგე ვერტიკალურ მდგომარეობა შავიშა. აა ჰო მაგარი ხარ შენა კაცო. ჯანითაც პოლიტიკაშიც და ყველაფერში ხო? შენც მაგარი ვყახარ, ეგენაცვალე. ეგენაცვალე, შენა მრგვალსახიანო, ფასი ბუშავ, ეგიჟვიშიანო ბულკო. მიდი ახლა აბა, მიდი მაჩვენეთი როგორი საოზმი გაკეთება შეგიძლია, მიდი აბა. ანუ აქამდე არიყავი დარწმუნებული მაგაში, ჰა? არა, როგორ იყავი, მაგრამ გამიმყარე, კაცო აზრები. მიდი და გამოარე. ეი. ნება გადი თვალი შაგაო, იგი და ძველი. აი, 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 აი.
მე მე დაშილო მოხცე დავდოთ მე ისე შეგიდაცვალე შენა ეგი ჩაგეტია შენ თავზე მაიცა მართალი ყოფილა მიხო. მიხო და მართალი? მაინც რაში ყოფილა მართალი? ესენი უფრო მაგარი ნაცემები არიან. ვინ არის გოგო ნაცემები და მართალი და მართლა რა? უთხარ გამოიდეთ როზე შენი ხმარი ხოლმე შავალი ხარ და დაუნგრევთ ახმარი. შეოჯახაშენებულო მაგი თუ შეგეძლო გუშინ მოგექნია მაგ ხელები საფარებული რო ქონდა თავზე და ზმოდი. არი ნერვიულო, თავისით გამოვა და ცოტა ჭკვიანად იყავი შენა. მუტროკია ეგ შენი ქმარი. არა, მაგასა რა უნდა პოლიტიკაში? ეგა, აი ეგ ბოსტანში უნდა ებას და დღეში ერთხელ უნდა აჭმევდე ბალახსა. იცი, დაინახეო. ცოტა ჩუმად იყავი, თორე თუ გაგიგოთ და გამოგივარდათ, ტალახსა და ბალახს ერთდროულად გაჭმევთ. გეგინდენ გადით ახლა დაიბანეთ ხელპირი და შემოდით და ჭამეთ რამე. როგორც იქნა კარგმა იდეამ გაიჟღერა მოჯახში და ვაი დედა. ერთი თემში ზოგად გამოდო აქ ვიღო შემთო. პარმენ ბიჭო. სტუმარი კი ხარ, მაგრამ აი ტამამი ხმარე რომ გავიდეთ ქარეთ რა. იო, მე რა მოგეხმარო, თვითონ მოსახმარებელი ვარ, ვერ მიყურებ. მოდი ხო, მოდი. ჰა. მოსვლანო შემეძლო შენ თავი რაღაც მინდა კაცო მოდი მამკიდე ხელი მე აგიჭი წამოდე ხელა წმოსდე და ე მიდი ახლა გადამოყარე მე ხელი მიდი იგეთი ნაცემი ვარ მარცხენა და მარჯვენა ვეღარ გამიგი რა იმე და სულ ჩემი სათრევი რა ვახარ ბიჭო გადამრიე კაც აჭიმდებამდე მოგირჩებათ დაიბანეთ ხელპირი და შემოდით დროზე. მე მეხიკი დეგეცეთ ორივესა. მე შე კიდე მოგიკუდეს დედა შენი შენა. შენ მოგიკუდეს დედა. აი დედა უტირე. მაგინე რავადინე. მე კიცოდანდიო მაგრამ ეადრის ჩავაგდე უნაგენახა გა. თუ შეიძლება სანახავდი კაცო. იგეთი ამები იყო რომ დედა უტირა. იმაგარი ჩამაიყვანა ხო იცი იმერეთიდან. ვაი. ეავი კაცო აბა. იმ ხელა გზაზე როა შეეწუხებინა იმ კაცი რა. აკა ცოტა ყო ეგეთი ხები. ეგე შენ დატოებული კასეტა ბრონი მაგილი დავადე რო დავადე თედოსა თვალებ შუა ეგრე ბრანდა თვალები რო კრავო ძლივია განო ეგ კიდე მეორე რო თავაზე ჭიტლაყი დუფლი შიგდაჭა ტრაში არა ვიო იქ უნდა ყოფილიყავი რა მაგრამ აბა რო ვეკნებოდი საერთოდ რა მოიფიქრე იცი პაპი აი შენ უნდა გადაგიტანო ზალაში კედელზე რა და ე მარო დედმამა უნდა გადამოვიტანო აქ ან საერთოდ აკეთონეს თან გადავკინო მაგის ის მშობლები იყვნენ იქა და შენ კიდე აქ ამყავდე მაგაი არ დაუშვებ ეხლა წავალ ცოტა საოზმეს წავარტყავ თორემა კიდე ჯხუბი რომ ამივიდეს ჯანებზე ხო უნდა ვიყო შენი გულისა აი დედა უტირა ფორმაში ვარ ფორმაში აჰ აი ეგრეა გემრიელა და მიირთვით. ყველამა. არა, მარტო შენა, მარტო შენა. შენ არამე კითხე რომ ჩერთე. მე რას იკბინები აქა ცოფიანი ძაღლივითა? სტუმრისას მაინც მოგერიდოს. ხალო, ჩემსას ასვათ, ჩემსას აიჭამთ, ჩემთან აიგძინათ, ჩემი თანამდებობაგინათ და კიდე მიიკბინები ცოფიანი ძაღლივითა თქვენ მაიმუნო ვირიშულებო თქვენა. ბიჭო, გაიგე რომ მე შენი თანამდებობა არ მინდა. მე მინდა ჩემი თანამდებობა. დანარჩენში კიდე არ გადავები. შენი რამები და აითრევ მეორე ფეხსაცა. მიხო, ძალადობის ენითა ნულაპარაკობ.
ჯო, აი ეს არასამთავრობო, ამა მიწერეთ აი ამ სახლიდან, აგაიგე? უარ დაგაცდიან არაფერს. არ დაგაცდიან მაქ არაფერს. ალო, ალო. თბილისიდან აერეკა. თბილისიდან ლანდი. ძინა საარჩევნო კონფერენცია. ხო. ძინა საარჩევნო კონფერენცია. თბილისში მომიწევს საშო. მოკლეთა მეც უნდა წა. აი მე. ო, მაგ ფეხი პატრონი. ვესადა ძენცა ხო გაიგეში? ხო და. შენიყავი მეხანა მეწავალი ხანა. შენ ხო გყავს მანქანა? მაგ ლაპარაკი გამაგებინა რა. აი მანქანა. აი. დედო, ვიო, მამის წმინე. ეს ვინ არის ბიჭო ეს არ ადამიანი გას. ამას რანაირად გაყოლე შენი ანგელოზები და გამაგებინა. ბარო, აი ხიდერხით. აი გორი გააფრთხინე, გაიგირო. წესიათ მაიცე, თორე დაუსიებს და დასიებულ თავებსა. მარო. ეგე მაგაიგედა ეცი რომ ფეხები არავის არ მოიჭამოი. მე ტელეფონის კაბელი კი არა მარ კაცო, გააჩუმეთ ენა და ჭამეთ თუ ჭამთ. მავლავი გამდებოდაია. არა მაგდენ კაცო თავის განაგვიჟინოს კაბები და დღეს ლაპარაკი. აი კაცო ლაპარაკი გამაგებინე კაცო, მე რავი რანაირი პიარია ესა, ჰა. მიდი მიდი დასაცმელი მამიმზადე შენ არა. გამიმზადე მიდი დასაცმელი. შენ რა ბიჭო, ჩემში მზე ლაპარაკობ, შენ არ არას იცოდე ხარ, გაიგეში? რა გინდა, ბჯო? შენზე ნაკლებ დეპუტატობის კანდიდატ მო რა კი ბოლო რა? ხო, შილო, შენა დაწყნარდი, ამ ადამიანმა ხო გითხრა რომ მეწავალო შენ მაგივრათაო. წავიდეი, ხო, წავიდეი, აბა სხვა გზა მაქვს ხო? ხო და ზავალ რას გეტყვიან, გევიგებ? საქმესაც წევიგდებ? მანამდე ამ კიტრს გევიგდებ? არა. არა, ძმაო, აი გიშ პოეტები ხარ თქვენა, წაველი რა, წაველი, თქვენ საქმე არ გამოგანებია და ესე მიყვე, ხალო, ადი გამებლი უკან. ერაშკი ეს. მეც უნდა დავიდე. ხმერთოს. საიდა ხარ სადმე გმართო? მერდო ეს არჩევნები გადამაგორებია და ვინც პოლიტიკა ახსნოს იმის რა თქვი მე გლიჯავის და პროფილაქტიკას გავადონოთ ბოდიშის მოხდით ერთი ეს ჩემი იფსელორანის კოსტიუმი რომ ვიღო ჩემს ბიერგარდენის ბერანგზე რომ მიდის აბაზავდი მეც. კი, კი ბატონო, კი. ეხლა გავაცხელებ შულო ეხლავე, შენ დაწყნარდი დედიკო. მიხო, აბა შენ იცი. კოსტუმი გაისორე. აი ეგ გასწორდეს კუბოში, აჰა. იმე, კარგად იყავი პარმენ, გენაცვალე კარგად. დედა, რა გჭირსო? რა იყო შვილო, რა ვთქვი ახლა ახალი? ქმარს რად მიწევლიო? ის იმერელი დაწევლე. იმე მაგას რა გდასაწევლი შვილო, ვერ ახედავ რა კარგი კაცია, როგორ ეხმარება თედოსა. იმე მაგას ენაცვალოს დედა. დედა, აი ეს არჩევნები ჩაივლის და მერე სირცხვილით ვეღარ შევხედავთ იცოდე თვალებში ერთმანეთს. აი მიხო რო წააგებს არა. ნეტა თვალი როგორ უნდა გამისწოროს მაგუნამოსო მაგარად. მიხო კი არ წააგებს, ჩვენი თედო წააგებს და აი მერე ვნახოთ. მიხო წააგებს და მერე შენ თვითონვე გასვამ გარეთა რო გაგიბეჭავდება. უი მე. გარგი ახლა დედა, არჩევნების გამო ოჯახს ნუდა მინგრევ რა. უიმე ეს უბრალო არჩევნები არ არის შვილო, ქვეყნის ბედი წყდება. უიმე ხო და ჩემი ოჯახის ბედსაც ნუ მიაყოლებს ზედა კაცო, მიხო ქვეყანას აშჭირდება. იე, ნახე როგორ უხდება ქუჩებს. ნამდვილი ჩინოვნიკის მიხორა მოხორა აქ. მიხორა მოხორა ჩემი თედოსი უნდა ნახო შენ. ეგა პარმენა. შენი შვილის მიხრა მოხრა თუ გინდა იგი სახში შედი და იქ აგდია მოხრილი. გამარჯობა ეთერადეით. გამარჯობა შვილო. მარო. წავიდა კონფერენციაზე თედო თუ სახშია? არა, არ წასულა. წევს.
რატო რა სჭირს? ჯანდაბა. რა სჭირს შვილო და აი დებატები ჰქონდა იმ მეხდაცებულ ოპონენტთან და მე აი ფიზიკურ დაპირისპირებაში გედე ესად. ხო. აი მე რა დღეში ყოფილა ესა აკა? რა გჭირს დედო? ნუ ინერვიულობ, მინდური ყაილო. ამ ტკივილსაც გაუძლებდა, გადავიდა. ასუხი გამეცი კითხვაზე. რა გჭირს მეთქი? უკვე აღარაფერი. მე როგორ არაფერი? ვერ დადისოდა. შენი შეშფოთებული სახე რო დავინახე, ყველა ტკივილმა გამიარა. ესე იგი, ისევ გიყვარო არ? ა, ისევ ვიფიქრობ ჩემზე. იშ, ნუ გამი რომანტიკოსი ერთი რა. შენზე კი არა, ჩემს ფულზე ვნერვიულობ. აი გრე ნაცემნაბები, ვერ მოიგებ არჩევნებსა და რისი ფულის მომცემი ხარ? ესე იგი, შენ მარტო ფული გაინტერესებს არა? მე კიდე მეგონა რომ ისევ გიყვარდი. სიყვარულსა და ბიზნესს ერთმანეთში ნუ ურევ. აი ეხლა. მართლა ცუდათავარ. აქ ამდე მარტო ფეხი მტკიოდა და აი ეს ჩალურჯებული თვალი. ეხლა კიდე გული ჩამტკივა. მეხი კი დაგეცეს აჰა. დედა, არ შევიდეთ სახლში? რა შემოვდექით ამ თონესთან პურსხო არ ვაწყობთ? სად უნდა წავიდეთ შვილო? სადა? ვაცადოთ ახალგაზრდებსა. იქნება დაალაგონეს ურთიერთობა. მე? ვის ვაცადო დედა? ნინოი? მაგისი დაალაგებული სახლი არ მინახია და ურთიერთობებს დაალაგებს? მე? ისიც კი არიცი რომ შენ ყოფილი ძაც მარტო ფული აინტერესებს. ნეტავი შვილო, შენც მაგას დამსგავსებოდი და არ გამოგკიდებოდი ამ შენ მიხოსა. მამაჩემს მაგიტო გაიყევი შენა? შერაგონია. მაშინა გოგია ატეკის უფროსი იყო. ასმანეთიანსა ფულს არ ეძახდა. რაო? ეხლა შენ მე ბავშობა დამინგრიე. შვილო, ეგრე კი არ იყო კაცო, მე შემიყვარდა. თავიდანა სხვა ინტერესები მქონდა. ისე გოგია კარგი ბიჭი იყო. სწავლა განათლებას არ ეკლდა, მაგრამ აი ატეკის უფროსობამ მაინც თავის იქნა. შევიდეთ რა ჯობია დედა. დაიცადე შვილო, უნდა შევიდეთ. რაღაცა ცუდ მომენტში არ წავადგეთ თავზე და ა? მე. რა მომენტში უნდა დავადგეთ ხო? ვითომ არიცნობდე ახლა შენ შვილს. რისი თავი აქვს? მაქსიმუმ ერთი გვერდი იცვალოს. იგრია ნაბეგვი. გეგონება არიცნობდე შენ ძმასა. ქალის ვინა ყველაფერზია დამწოლი. იჰე, დამწოლი? თუ წამსვლელიო? ამ ეტაპზე დამწოლი. ფეხის ტკივა მაგასა სად არის წამსვლელი? აი მე მიხოს დეცესა მეხია. მე დაიწყო. გაუხმეს ის. დაიწყო ისევ თავიდან, არ მაინტერესებს. მე შევდივარ. კარგი, კარგი, წადი ხო? მოვდივარ მეცა, წადი, წადი ხო? კარგი. ალო გაიგერო დეპუტატობა ჩემთვის არის მესამე ხარისხოვანი, შენ ახარ მეორე. და პირველი ვინ არის? პირველი ტრაილერია შენ, შობელ ძაღლო შენ. იქნება რა დეპუტატი ვერაო ხდები, მარითი უნდა გარჩინო. როგორც ფიროზაი თვინ არის ტრაქტორი პირველ ადგილზე, ჩემთვის იგია ტრაილერი. ხო და აი დაშვებული რო გაქვს რომ შეიძლება დეპუტატი ვერ გახდე, აი უკვე წაგებას ანიშნავს. მე არ მაინტერესებს. ჩემი ფული ასეც უნდა მივიღო და ისეცა. და მე მერე გამამყვები ცოლად? იმე, აბუეტო, ფინანსურ მდგომარეობასა გულისხმობ. თორე შენი ფეხი სუფეხზე არ ამკიდია. ე, თავარია სიყვარული იყო, თორე დღეს შევიტყვი დეპუტატობაზე უარ. ხო? ხო და დაჯექი სახლში მარტო და დატკბი სიყვარულითა. მარტო რაც არა, შენ არ მამიჯდები გვერდზე. თუ მარტო წარმატებული და თანამდებობი პირი ხმარი გჭირდება. მე წარმატებული ხმარი გჭირდება. დიახაც, ზარმაცი არა. ზარმაცი და წარმატებული არ წავა? გააჩნია წარმატება. რამხელა იქნება, რომ სიზარმაცეზე თვალი დავხუჭო.
ოჰო. იგე? როგორ ამშვიდებს შენ ბიჭს თავისი სიყვარული? დიახაც, წინა საარჩევნოთა ჩემ შულსა ძალების აღდგენა ჭირდება. მიდი, მიდი და რამე გემრიელი მოუმზადე. თავის მეცოლმა მოუმზადოს. რომელმა? მერამდენე. მე ამის მოვლას არ ვაპირებდა. შენა შვილო ნინო, იურიდიულ საქმეებს მიხედე. და რისთვის ახამს? მიხედავს და მოუმზადებს, აბა რას იზამს? ვისი ძებ დედა? ამ გოგოს შენი შვილის ფულები აინტერესებს, მგონი და კარიერა. ეგრია მართლა ნინო? ეგრია დედი, ეგრე, მაგრამ რას ვიზამთ? იმე აი მე არა გაქვს დააჯდები და როგ ექნება მერე რაღაც იზამ. არა მაქამდენი დრო მიხედი აი ფეხს მოირჩინე და მივხედოთ მერე საქმესა. უი მე რო წამომიგორდია ხა. დეგენერატეს რა. დროის არ ქონას აი მერე გაჩვენებ დეპუტატი რომ გახდება ჩემი ბიჭი. ვიდო, ნინო გოგო. ოი, ძალიან წამი და საქმე მაგ შენთანა. შე რა გაგინდა? საქმე მაგ შენთანა ისე რომ არავინ არ უნდა გაიგოს. თუ არ მეტყვი მეც ვერ გავიგებდა, აბა. არა კაცო, შენა გეტყვი. ოი, წიაკეთა. ესე იგი მიხოსთანაცა და თედოსთანაცა ორ მაგ თამაშსაც თამაშობდი. ერთსაც ვეხმარებოდი და მეორესაც. ო და ორივეთან გავიფუჭიათნა შენია. ჩახშენა. ო. მერე ჩემ გარაგინდა. დამეხმარე რა. დამეხმარე და იქნება რომელიმესთან შამარიგო რა. ისე შე რომელიმე ჩემ. გული რა საკარნახობს? ო, გული ისე ჯობა სამკარნახობს კაცო. ისე შენ მითხარი რა. თუ ეგრეა? ო. მაშინ ისევ თედოსკენ იყავი. ო. ხო, ეგ უფრო შეგიწყალებს. ო. მიხო ნამდვილი ბოღმის დეპოა. ო, განა არ ვიცი. შედი. და დაელაპარაკეთ ედოსა. სახშია და კოტრიალობს. მოიცა გასა საჩევიდე. გოდა მაგალა მიხო მაშინით. ნუ გეშინი არ არის სახში. თბილისში წავიდა. თბილისშია? საათ ნახევარი იქითა. საათ ნახევარი აქეთა. კაი დრო მქონიათ ედოი თან სალაპარაკოთ. მაგრამ მიხოს რო იყო და ვის და ფეხები უნდა მოჭამოს მაგანა. ო, წავედი აბა შენ ისე. მე თუ შენახე ვენას ვალეკოს. აი, აი შეუბედურო. ჩუსტები, ჩუსტები, ჩუსტები მამიტანეო. აჰა, აჰა, მოგიტანე. ნეტა, რაში უნდა გამაიყენო ეს ჩუსტებია? ფეხები მაიძევითა გაკაშვერილია. რაში გჭირდება? დეპუტატი რო გახდება და კორუფციის ბრალდებით დაიჭერე, იქ გამაადგება მემრე ციხეში. ო. შეიძლება? არა. შენ ისევ მოხედის აფერისტო შენა? მოდი, კოლა, მოდი. ეგე, გამამარდა თუ არა ჩუსტა? რა იყო კაცო? ერთი რაღაცა შემაშალა და მაგი გულით უნდა მამკლა, მაგი ძე დავატირე. მომეცი მეორე შანსი. რისი შანსი, ბიჭო? კიდე რომ ამა თქო და მიხო შტაბში ეზიდო ჩემი ამბები, არა? მიხო საგია კანკაცო. ე, თუ დაგიშვი ეხლა ეს დაფა იქნება გაგაგებინო. რა იყო ბოდიში ხომ მოვიხადე კაცო? არა უშავ რა გინდაცო. რა მოხდა? კაცი ხარ ხანდახან შაიგინებია, აბა რასი? თედორო შეეგინებინა მაშინაც დაუყვავებდი? მე თედოსა შესაგინებელი რა ვჭი? დიდეი ნაცოლოს ვერხიდავ როგორი გუგული დასის. ამას შემოვევლი ამას. მე თქვენ ხო ხალხი არა ხართ არა? იგე ყავდეთ და შეიტენეთ ეგ თქვენი კოლა უკან. მე მამაილა, აი ნამდვილი გოგია. კოლა. ო. მზათა ხარ რომ ჩვენსკენიყო? მზათა ვარ. მაშინა. ჩვენ წესებს ყველაფერს უნდა დაემორჩილო. უკლებნი ყველას. აბა გისმის. დაიცადა. ესე იგი რასაც გეტყვი, ყველაფერს შეასრულებ. ყველაფერს აბსოლუტურად, აბა. მიდი მაშინ, აბა ეგეც ჩუსტი მამიტა. აა, ორი მეორეთ აღარ მესროლო.
ამის მინა ეხლა. ხო, აი მოხდე და ვერ გავხდი დეპუტატი. მე რას? დაავლიოთ მაგიდას ვატინე და კაი აჯობ სანდალი შევზე იყო. ვიმე? რა დღეში ხარ ჩემო საქართველო? არამ პასუხობს. სადა ხარ? მე ხო აიღე დროზე, კაცო, დავიჯერო ისევ კონფერენციაზე ხარ? გვიანია და. ოი, როგო ამაროს თაკები, ა? ნახე რა კაცი უნდა განახვა მაშამო? ის არის ჩენი პარვენა არის. სადა ხარ? მე ხო ვისთან ერთად ხარ, კაცო? კონფერენციაზე არა ხარ? ეაზონ გოგო, კონფერენციაზე ვარ, თარიგეთ კონფერენციაზე ვარ, დრომა. ხუთნაირი მარტო თემზია. ნე რავა. ეს აყოფილა კაცი გეუნები მიშინა რა. ეგე რაცროთ. უიმე. რას ხუთები კაცო მაგაც? პარმენ არ არის ეგა თუ მეჩვენება, ჰა? რა გეჩვენებ კაცო, პარმენ არ მეთქი. ეს აყოფილა პიროვნება ადამიანე პარმენუშიკა. ეგე დაწვანე. დაბარეს. იუ, შე კაცო დილას არ ამბობდა რომ დამპალია ჩათლახი და აბუეტიო. რაო შემოდაია გამაგონე რა თქვი? არა, ფერი აღაცა და გულოცავდა თავისებურათა. ეგი იყო რა, ეგი ვის გადაგრეულო. ე, ჩვენიანია, ჩვენიანი, ჩემ გადმოიდა და დრეინა შეუდგება ჩემპრიანსა. არა, ვიო, მაძალე რაღაცას ფკმილად მომალოვნა ჩემი ლაია გამაგონერა. ნუ ხო, ხო, აი მიხო სუ კარგს ამბობს ხოლმე თქვენზე და ეგ არა ვთქვი ახლა. ო, ეგე რა თვალებე. ოლა! ო! დრეინა! ო! მე ვარ მიხოსმიარ შინა. ეგენაც. ენა მიხوار დავარ ეგენაც. გაიგე რაში ყოფილა საქმე? ეს არის ადამიანი. გაიგე ჩვენკენ გადმოიბირე მეთქი. არა პარმე. ოდა ამის აღსანიშნავად ეხა უნდა დავლიოს მე და მიხომ რა. სანა დავლიოს მიო. ეს ერთი გაგვინოთ არ ჯამ რესტორანში და ისიც შენ გამაიტანე. რაც გარადი? რაც გარადი მოძრო მიხო. მე ვიცი სადაც არის. დავით. მიხო. აღარ დაილიო შენ მეტი. გეყურება? კარგი, ახლა რა არ უნდა დავლიო, მარცხალე და მოალთ მარე, უნდა აღნიშნო, მაგრამ ეგ აღნიშნით ნავატა. ერთი ზუდით დაძღნავით ხალბატონო მარიამ, ყველი მიხოს საიმედო ხელიშია. მე ვიცი, სერიოზული ხალხი ვარ, ბევრს არ დავლებ. ეგრეა ეგა. აი, ტარადინერი და პარადინერი და პარალაპარალი. აი, მე და მე რა გადმოვიდი. აი, მიყვარს დავარ. ეგრე შენი დალება არასდროს გამხარებია. იგე ეხლა ხო დეგერხათ. ჩემო ძმაო და დედა ჩემო დაიცა. ტიპ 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 ტიპ
ისე შვილო, აი რასი ჭირდება ეს სკოლა? აი ამ ხელა გამოცდილების კაცი პარმენა ყავს გვერდითა. დედი, პარმენა ამყავ გლობალურ საკითხებში. ეს სკოლა კიდე იყო რაიმიშნის, აი პატარ-პატარა საქმეებზე ვარბენინებ ხოლმე. მართალი ხარ შვილო, ეხლა პარმენას ხო არ გაუშვებს სიგარეტზე, სიგარეტზე უნდა გაუშვა კოლა, ხო? მართალი ხარ, არა, იგი? მომეცეკ. ვიდეო დედი, მე უნდა წავსვლებული და შენ მიგწესკაცი. მოდი გოგო, მამეხმარე, მოდი. დედა.